ღიმილაკი. მე კი მისი წამყვანი გიგა შავაძე. მეუბნებიან, ჭამ და არ სუქდებიო. არ გაჭმევე? ჭამ, მაგრამ არ სუქდებიო. იმჭერს მე ზუსტად. ერთ მშვენიერ დღეს გადავწყვიტე წონაში მომატებო. რაც დამემართა, ერთად მახოთ. თქვენ არ ინერვიულოთ, უბრალოდ გაიღებით. სანდრო, როგორ ხარ? რავი ვარ. რას აკეთებ? იცი რა არის? მე ყულაბა გავტეხი და ხინკალზე გეპატიე. მაგარია. მეგობრად ყულაფერს თუ ხინკალს არ მომიტან. მოგიტან ხო, მოგიტან. თედოც დაურეკე. კარგი. დედა, დედიკო. დაიკო. მაპატიე რა, ბორშვე შევჭამ. რატო რა ხდება? მათემატიკის ამეცადინოთ მივდივარ გიგასთან, ხვალ საკონტროლო გვაქვს. მერე საჭმელი? რომოალ მერე შევჭამ. პირბადის წაღება არ დაგავიწყდე. კარგი. ოცისალი, ოცისალი ხინკალი მარტო მე არ მეყოფა. შენ რა, ოცისალი ხინკალი შეჭამ? კი, შევჭამ. ოცისალ? კი. მოდი, ისლავი დავდოთ. მოდი. გამოთ. მადლობა. მათემატიკას მეცადინეო? ყოჩა თქვენ. მე თქვენთვის სიურპრიზი მაქვს. მოგშივდებოდა. ხინკალს! რა ჭირს ამას? რა მოუვიდა? იქება როგორ ხარ ხინკლისპირა? აუ, სულიც კი მანაღრებს. ალბათ ორი კვირა არ შევჭამ. ისეთ რა მაინტერესებს? ბევრს ჭამთ, მაგრამ არ სუქდებით. ეს რა არის ამხსენით? მე სახში ტრენაჟორი მყავს. ეგ როგორ? პატარაც მომყავს და უკან დახსნებ. მეც არ ვარ ნაკლებ დღეში. ისე მე გენეტიკაში. მეუბნებიან ბაბუაშენს გავხარო. ბაბუაჩემი მოაწრო ერთი ინდაურის წონა. აუ რამდენი ხანი არ მიჭამია ინდაურის ხორცი. ახლა კი თქვენის ნებართვით კითხვას დავისმოთ. თქვენი მომავალი პროფესია რა გაქვთ არჩეული? მე მინდა გამოვიდე ექი. კერძოდ რისი? ქირურგი. ო, ეს ამხუნებს. მე მინდა ბევრი ადამიანის სიცოცხლე გადავარჩინო. შენ? მე მინდა გამოვიდე საზღვაო პოლიციელი მიყვე მამაჩემის საქმეს. ოჩახ? ა პოლიციელი და ზღვაში. და ცურვა თუ ის? აბარა. კი, მაგრამ ზღვაში თევზები უნდა დაიჭირო? თევზებს უნდა მეთევზეები იჭერენ და მე მეკობრეებს დავიჭერ. აა. მოკლედ,
დღეს ჩემი ორი მეგობარი გაგაცემთ. წავიდით ხესახლებში. ბარემ ხინკაზე ხომ აწავსულიყო? შეამომნებით.